გარემოს დაცვის მინისტრი აცხადებს, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოდან ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამინდის პროგნოზის მიწოდება ყველა უწყებისათვის და მათ შორის გიგლა გულაშვილის განმარტებით ყოველდღიურ რეჟიმში მიწოდება ნიშნავს იმას, რომ 13 ივნისსაც პროგნოზი ყველა შესაბამის უწყებას გადაგზავნილი ჰქონდა. გიურაც სამინისტრო იმ ინფორმაციას და სამინისტროს საქმეუწყობა დაწესებულება საჯარო სამართლის იურიდიული პირი გარემოს ეროვნული სააგენტო აგზავნით შესაბამის ინფორმაციას რაც მის ხელთ არის ამინთან დაკავშირებით ანუ ამინდის პროგნოზზე ინფორმაცია გადაიგზავნება რამდენიმე უწყებაში სისტემატურად 13-ში ინფორმაცია რაც ჰქონდა ნიას გადაგზავნილი იქნა შეგიძლიათ მიბრძანდეთ ნიაში და ეს ოფიციალური ის ხო საჯაროთაც ქვეყნდება ეს არ არის დახურული ინფორმაცია და საიდუმლო ინფორმაცია